ხვალ არის დიდი დღესასწაული ჩვენი ერისა და ეკლესიისა. არის 40 წლის იუბილე ჩვენი კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის აღსაყრებიდან და დღეს კიდევ ერთხელ სარგებლობთ შემთხვევით და ულოცავთ ჩვენ ძვირფას პატრიარქს ამ დღეს, რამე თუ იგი 40 წლის განმავლობაშიც და მანამდეც, როცა იგი მდემთავარი იყო, მიუძღოდა ერს, აი როგორც მოსე წინასწარმეტყველი, ისე მიუძღოდა და მიუძღვის ჩვენს ერს აღთქმული ქვეყნისკენ, უფლისკენ, სწორედ აი ამ უფლის სიხარულში, უფლის წერობაში მონაწილეობისკენ. დღეს საღამოს 6 საათზე იქნება ლოცვა სამების საკათედრო ტაძარში, ხოლო 6 საათზე, ხოლო ხვალ სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში იქნება საზეიმო წირო.